თუ არის შენთვის ცნობილი, გამოიყენეს თუ არა სიტყვის საწინააღმდეგო ქვემეხები, რომელსაც როგორც წესი ამ დროს იყენებენ ხოლმე. Თუ გაქვს ეს ინფორმაცია. ბექამ, მოსახლეობის თქმით სიტყვის საწინააღმდეგო ქვემეხები გამოყენებული იქნა, თუმცა იმდენად ძლიერი იყო სტიქია, რომ ამ შემთხვევაში დანადგარმა ვერაფერი უშველა და მოსავლის უმეტესობა დაახლოებით 80% ვერ გადარჩა და განადგურებულია. Madhoba,